ქუთაისში სადგურ რიონის მიმდებარე ტერიტორიაზე მცხოვრებლებს მაღალი ძაბვით მიწოდებულმა ელექტროენერგიამ სატელიტური თეფშები და ელექტროტექნიკა დაუზიანა. მოქალაქეები ამფართს მათ მიერ გლობალ სატელიტური თეფშების დადგმას უკავშირებენ. მოსახლეობა ენერგოკომპანიისგან კომპენსაციას ითხოვს. წინააღმდეგ შემთხვევაში ისინი სასამართლოში ჩივილს აპირებენ. Мера გამოდი ეს ეს უბაშა ზოგი იძახეს ტელევიზორი დანაცა ზოგი იძახეს კომპიუტერი დანაცა ზოგი იძახეს ტელევიზორი აფეთქდა დამირეკე სახლიდან რო ჩვენთან ტელევიზორი აფეთქდა და მოლმოდი იქიდან გამოვიქეთ რომ ბავშვ არაფერი შემეშინდა ვეფი ბავშვ ტელევიზორი არ უფეთქს ხელში და მოვედით ეს ახლა მთლიანად დამწარია შენ ცეცხლი გაუჩიდა და გამოვაგდეთ გარეთ აღარ კეთდება მოსახლეობა მიმართა ენერგოკომპანიას თხოვა რომ ანაზღაურებულიყო ის საკომპენსაციო თანხები რა ტექნიკაც მას დაეწვა თუმცა მათ თავი არიდეს ამ პასუხისგებლობას მე ვთხოვე მათ და ასევე ვუთხარი თუკი მათი სურვილი იქნება ვიდაოთ სასამართლოში